ბათუმში თანამედროვე ყინულის არენის და საცურაო აუზის სამშენებლო სამუშაოები დასკვნით ეტაპზეა და ძალიან მახარებს ის ფაქტი, რომ უკვე ზამთრის ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშებისთვის ეს ახალი არენა მზად იქნება, შესაბამისად ჩვენ შევძლებთ, რომ ვუმასპინძლოთ როგორც საერთაშორისო შეჯიბრებებს, ასევე ამ თამაშებს ღირსეულად და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ქალაქი კიდევ ერთხელ დაადასტურებს, რომ ნამდვილად არის სპორტის ქალაქი და რა თქმა უნდა ველოდებით ამ ღონისძიების გამართვას ბათუმში. ჩვენთვის, როგორც ევროპის სპორტის ქალაქისათვის, არცებითი მნიშვნელობა აქვს იმ კონკრეტულ ინფრასტრუქტურას, რომელიც როგორც ყინულის მოედნის სახით, ასევე საცურაო მოედნის სახით შეემატება ჩვენს ქალაქს. მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული ტიპის გადაწყვეტილება იქნა მიღებული სახელმწიფოებრივ დონეზე, ვინაიდან მოთხოვნა დიდი ხანია არის უკვე ჩვენს ქალაქში მსგავსი ტიპის ინფრასტრუქტურის, რომელიც იქნება საერთაშორისო სტანდარტების აბსოლუტურ შესაბამისობაში. პრაქტიკულად დასრულებულია საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი 1500 მაყურებელზე გათვლილი ყინულის არენა. აგრეთვე პარალელურად ინტენსიურად მიმდინარეობს აუზის მშენებლობა. თვითონ ობიექტის მშენებლობა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია არა მხოლოდ წმინდა სპორტული თვალსაზრისით, აგრეთვე ეს იქნება ახალი მიზიდულობის ცენტრი, როგორც ტურისტული თვალსაზრისით და რა თქმა უნდა, საშუალებას მოგვცემს, რომ ხელი შევუწყოთ ჩვენი ეკონომიკური აქტივობის შენარჩუნებას.